ერთად დავხატოთ მერაბ დვალიშვილი. უფრო სწორედ მერაბი როგორც მულტფილმის პერსონაჟი. მერაბმა თქვა, მე პურამ პური უნდა გამოაცხოსო, ხო და ჯერ არ შემდგარმა პერსონაჟების დიზაინერმა გადავწყვიტე მერაბის პერსონაჟი დამეხატა და თქვენთვის გამეზიარებინა. ალბათ ყველა დამეთანხმება, რომ ეს ადამიანი გამორჩეულად დიდი მოტივატორია დღეს, განსაკუთრებით ქართველი ახალგაზრდებისთვის და არა მხოლოდ სპორტსმენებისთვის. მე მაგალითად სპორტში თითქმის არაფერი ვიცი. მერაბის და ილიას ჩხუბებს ვუყურებ მხოლოდ, ჩვენი ფეხბურთის ნაკრების თამაშებს და всё. ხო და იმას ვამბობდი, რომ მერაბი ჩემთვის ოცნებებისკენ, მიზნებისკენ სწრაფვის და შრომის გამორჩეული სიმბოლოა თანამედროვეობაში. შეიძლება რაღაცაში გაგვიმართლოს, ან არ გაგვიმართლოს, კარგ დროს კარგ ადგილას აღმოვჩნდეთ, ან პირიქით, მაგრამ მთავარი, რასაც ეს ყოველივე, რაც მერაბის თავს ხდება ახლა, გვახსენებს იმას, რომ მუდმივი სტაბილური შრომა წარმატების მიღწევის უმთავრესი გასაღებია. ხო და მეც დავხატავ ამ ჩემს პატარა საყვარელ პერსონაჟებს და რა ვიცი, სად ვიქნები რამოდენიმე წელიწადში. მხარდაჭერისთვის თუ გამომიწერთ, ძალიან გამახარებთ. რა სიტყვით, მოგეწონათ შედეგი?